საქართველოს არმომადრიანებს თურქა ყურტანიძესაც ჯაჭვიანს დია ბურჯანაძეს და დონა გაფრინდაშვილს ქართული ოცნების ლიდერ ბიძინა ივანიშვილთან შეხვედრას ორთ ყურტანიძეს განცხადებით საარჩევნო და ქართული ოცნებისა და სახალხო კრების თანამშრომლობის კონკრეტული ფორმატი პირადად ივანიშვილთან შეხვედრაზე უნდა გადაწყდეს. მისივე განმარტებით პირადად მზადაა ქართულ ოცნებასთან ნებისმიერ ფორმატში თანამშრომლობისთვის, მათ შორის საჭიროების შემთხვევაში მაჟორიტარ კანდიდატათა სიყაროს კენჭი თურქიას ქვეყანას დაჭირდება. თავის მხრივ კოალიცია ქართული ოცნება მზადყოფნას გამოთქვამ სურვილის შემთხვევაში მათი რიგებიდან სახალხო კრების წარმომადგენლებმა კურტანიძემ და ჯაჭვიანმა კენჭი მაჟორიტარ კანდიდატებად იყარონ. ბიძინა ივანიშვილის სახით დღეს არის ეროვნული ლიდერი. ჩვენ ამ დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე, მისი საქმეები, გაკეთებული საქმეებიდან გამომდინარე, მისი ასე ვთქვათ ეროვნული ღირებულებებიდან გამომდინარე მხოლოდ და მხოლოდ მივესალმებით და მზადა ვართ კონკრეტული საუბრისთვის. Ну თუ თქვათ ერთიანი ოპოზიციური ფრონტის ჩამოყალიბება ვერ მოხერხდება სუბიექტური და ობიექტური მიზეზების გამო, თუ ვერ მოხერხდება, მაშინ შეიქმნას ერთიანი ოპოზიციური საკოორდინაციო საბჭო, რომ ერთმანეთს ხელი არ შეუშალოთ, ერთმანეთთან გარკვევას ნაკლებით რომ მოვანდომოთ და მოვანდომოთ ბრძოლას მოძალადე ხელისუფლების წინააღმდეგ.